ჩვენ გვაქვს Thermalright-ის Aqua Elite 360 V3 მოდელი, რომელიც ჩვენს დიზაინში ძალიან მოუხდება, არის თეთრი ფერის როგორც ხედავ და ასევე პროცესორიც ძალიან ძლიერია, იმიტომ რომ ინარჩუნებს კარგ ტემპერატურებს. ამის მონტაჟი ძალიან მარტივია, შეგიძლიათ მენუალში წაიკითხოთ ყველა სოკეტზე სხვადასხვანაირი სადგამები მიდის, ასე რომ მაინც გადაავლეთ თვალი, თუ არა და შეგიძლიათ უყუროთ ვიდეოში როგორ ვაწყობთ მას. ამის შემდეგ უკვე მოვათავსეთ ჩვენ წყლის გაგრილებას кейსში და მყარად დავამაგრებთ кейსზე. როგორც წეგან აგიხსენით, აუცილებლად გაითვალისწინეთ კულერების მიმართულება, თუ საიდან მიიღოს გრილი ჰაერი გაგრილების რადიატორმა და თვითონ кейსმაც. დამონტაჟების შემდეგ უკვე შეგვიძლია წაუსვათ თერმოპასტა პროცესორს და საბოლოოდ დავაყენოთ გაგრილება მასზე. თქვენ შეგიძლიათ ასე ჩემსავე პატარა ექსი დახატოთ, ან ნახოთ YouTube-ში როგორ წაუსვათ თერმოპასტა პროცესორზე, თავარი არ იყოს ძალიან ბევრი ან ძალიან ცოტა. სანამ გაგრილებას პროცესორზე დავაყენებთ, გაითვალისწინეთ, რომ ქვედა მხრიდან ააცალოთ პატარა ქაღალდი, ეს იქნება ჰაერის გაგრილება თუ წყლის გაგრილება, არ აქვს მნიშვნელობა, ყველას მოყვება. წინააღმდეგ შემთხვევაში ტემპერატურებს ვერ შეინარჩუნებს, ძალიან გავრცელდება პროცესორი და იფიქრეთ, რომ არ ვარ გაგრილება ან რაღაც როგორც ხდება ხოლმე. ჩვენ გვაქვს ასეთი ულამაზესი თეთრი ფერის cable extension-ები ან დაწნული კაბელები, რავი როგორც გინდათ ისე დაუძახეთ. გავამზადოთ ამას იმისთვის, რომ კვებას დავაერთოთ და შემდეგ უკვე კვებას ჩავდებთ кейსში. ორი ცალი დაგჭირდება ვიდეო ბარათისთვის, ერთი ცალი პროცესორის კვებისთვის და ერთი 24 პინიანი დედაპლატის კვებისთვის. შეგიძლიათ მოათავსოთ ეს კაბელები ისე როგორც მე ვაკეთებ, ან უბრალოდ როგორც თქვენ გაგიხარდებათ კაბელ მენეჯმენტისთვის, რომ ლამაზად გამოიყურებოდეს. კვების გაგრილების ხარეს მოვათავსოთ ქვემოთ, რათა მიიღოს ცივი ჰაერი და არ გადახურდეს კვება მუშაობისას. ამის შემდეგ დავაყენეთ SATA SSD-ს, SSD Rostar-ის ბრენდის არის 256 გიგაბაიტიანია. როგორც M2 მოდელი, ესეც საკმაოდ გამძლეა, გამომდგარია, დიდი ხანია მაქვს და საკმაოდ კმაყოფილი ვარ მისი შედეგებით. кейსზე დამონტაჟების შემდეგ დავაკავშირებთ ყველა კაბელს, დავჭირდება პატარა ესეთი SATA კაბელი, რომელიც ვიდეოში ჩანს და შემდეგ უკვე შევაერთებთ კვებას, რათა ამუშავდეს SSD. SSD-ის დამონტაჟების შემდეგ გადავდივართ უკვე RGB hub-ზე, ეს არის იმისთვის, რომ კულერებმა გაანათონ სინქრონში, მოყვება თვითონ RGB hub-ი, პატარა პულტი, რომელთაც გავაკონტროლეთ ფერებს кейსში, ასევე კულერების სიჩქარეს, კულერების განათების დონეს და კაბელი, რომელიც უკავშირდება კვებას, რათა დენი მიაწოდოს RGB hub-ს. როგორც ვიდეოში არის ნაჩვენები, ისე დავაკავშირეთ RGB hub-ს კვებასთან, შევაერთოთ კაბელით, რომელიც მას მოყვა და ასევე თითოეულ კულერს დავაკავშირებთ RGB hub-თან. кейს მოყვა ასევე თავისი RGB hub-ი, ამას გამოვიყენეთ, რათა წყლის გაგრილების კულერებს შეუცვლელოთ ფერი кейსის ღილაკიდან, რადგან სხვანაირი შესაერთებელი აქვს წყლის გაგრილების კულერებს და кейსის კულერებს კი სხვანაირი შესაერთებელი, ამიტომ დაგვჭირდება ორი RGB hub-ი. მეორე RGB hub-ზე შევაერთეთ кейსთან გამომავალ კაბელს, რომელიც ცვლის ღილაკის მეშვეობით კულერებზე ფერს, ასევე დავუკავშირებთ კვებას, რა თქმა უნდა და შევაერთებთ წყლის გაგრილებაზე არსებულ კულერებს, რათა სინქრონულად შეიცვალოს ფერები. წყლის გაგრილებას მოყვა ასეთი პატარა კაბელების გადამყვანი, რომელზეც შევაერთებთ წყლის გაგრილების კულერებს, რათა ერთი პატარა კაბელით დავუკავშიროთ დედაპლატას. გადამყვანზე შევაერთებთ წყლის გაგრილებიდან გამომავალ ერთ-ერთ კაბელს, რომელიც უზრუნველყოფს კულერების განათებას, ხოლო მეორე კაბელით დავაკავშირებთ ასევე დედაპლატაზე, ოღონდ ეს უზრუნველყოფს კულერების ბრუნვას. და გადავდივართ უკვე ვიდეო ბარათის დაყენებაზე. ჩვენ გვაქვს RTX 3070 SOTA Gaming ვერსია. ამ ვიდეო ბარათს თავისუფლად შეუძლია გათამაშოთ 1440p-ში ან სხვანაირად ვთქვათ 2K-ში. თუ თქვენ შემსავით შეგეშლებათ кейსის უკანა მხრიდან ეგრეთ წოდებული პანელის მოხსნა, ყველა кейსს მოყვება სათადარიგო ნაწილი, რომელთაც მარტივად დაამაგრებთ შურუპით და ბევრად ლამაზად გამოჩნდება кейსი გარედან. ვიდეო ბარათის დაყენებამდე აუცილებლად გავხსნით ჩამკეტს დედადაფაზე და შემდეგ უკვე ჩავსვათ ვიდეო ბარათს თავის სლოტში. ეცადეთ რომ ძალიან ძალ არ დაატანოთ, არ გადახაროთ ვიდეო ბარათი, რათა არ დააზიანოთ. შემდეგ უკვე მოვუჭერთ შურუპებით და შევაერთებთ კვების კაბელებს. აუცილებლად ბოლომდე ჩასვით კაბელები ვიდეო ბარათში, გაითვალისწინეთ და ბევრჯერ შეამოწმეთ, რომ ნამდვილად კარგად ზის ის თავის ადგილას, წინააღმდეგ შემთხვევაში მოხდება ასე. და ბოლოს ავაწყოთ кейს, გავუკეთებთ ფილტრებს, დავამაგრებთ წინა პანელს, გავუკეთებთ გვერდით და შუშას, ჩავწერთ ვიდეოს და ვისიამოვნებთ ჩვენი ახალი კომპიუტერით. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, რადგან შემოგთავაზეთ ძალიან ბევრ კარგ და საინტერესო ვიდეოს, ასევე გვექნება გეიმინგ სტრიმები და გეიმინგ ვიდეოები.
მოკლედ მეგობრებო, ასე დასრულდა ჩვენი სისტემის აწყობა. დიდი დრო დაიხარჯა ნამდვილად ამის აწყობაში, გამართვაში. შეგიძლიათ ისიამოვნოთ ასეთი ლამაზი კადრებით.